დღეს მინდა რომ გაჩვენოთ თუ როგორ ხდება დედების გამოყვანა და შემდგომ როგორ ხდება მათი მიცემა თქვათ ისეთ ოჯახებისთვის როგორც არის დაობლებული ან არ აყავთ დედები ან კიდე გვინდა რომ გავაკეთოთ ამანათ ნაკრები. Сам ригат гуакс, сада чегулия давам кунут, титеул сам ригзе даахлоебит арис ормоздатамде садеде джами. Маграм эхла рогорц хедавт армию гиат путкрепс, да даахлоебит рамоденими ромелицукве дедат чамухалибе булия садедет, ай хедавт аморс, агер, да эсен укве даахлоебит გამოვლენ 12 რიცხვში. გამოსვლიდან მეათე დღეს ხდება ჰაერში განაყოფიერება დედების, სადაც უკვე სრულყოფილი დედა ჩამოყალიბდება. განაყოფიერების დროს ხდება, რომ დედები მიფრინავენ ჰაერში და უკან ვერ ბრუნდებიან რაღაცა მიზეზების გამო. Амитом сатадариго ოჯახებიც უნდა გავაკეთოთ, როგორც არის ნუკლეუსები და შემდეგ გამოვიყენოთ. Дедебис паси იწყება 25 ლარიდან 20-25 35 ლარამდე, ეს არის სეზონის განმავლობაში თუ რომელ სეზონს ემთხვევა. Деда дебс დღის განმავლობაში 1500-დან 2000 კვერცხს. Амис გამო ჩვენ აუცილებლად უნდა გადავხედოთ ჩარჩოებს, ჩარჩოებს შორის რამდენად აქვს განლაგებული კვერცხი, თუ კვერცხი იქნება ჭრელი, ასე ვთქვათ, აჭრელებული გამოტოვებით, მაშინ დედა უვარგისია, ასე ვთქვათ. მნიშვნელოვანი არის კიდე დედა ფუტკრების დანიშნა. Маркеребит, еще гуля давнишнот лебис михедвит, гавакет от схода схва перши, магальтат пирвельцес, магальтат, а се откват ориата страмецес, давнишнав лурджат, холо схрамечи, давнишнав, а се откват тетрат. Адвили кнеба мефут крестуис модзебна дедис. Нагари руар мисцес, откват дедеп сачриям птепс. Უკვე განაყოფიერებულ დედეს. გასანაყოფიერებას ვერ დავაჭრეთ, იმიტომ რომ ჰაერში ხდება მისი განაყოფიერება. განაყოფიერების დროს დაახლოებით 7-8 მამალთან, 5-4 მამალთან ხდება შეუღლება, სადაც დაბრუნების შემდეგ მეათე დღეს იწყებს კვერცხის დებას.